მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. გასული წელთან შედარებით მიმდინარე წელს იანვრიდან ივნისის ჩათვლით ქვეყანაში ტურისტების ოდენობა 12%-ით გაიზარდა. ბოლო წლების განმავლობაში იზრდება ტურისტების ოდენობა ახალციხის ციხეზე, თუმცა ობიექტის ბიუჯეტიდან დაფინანსების საკითხი კვლავ აქტუალურ თემად რჩება. დღეს ჩვენ ახალციხის ციხისა და ქვეყანაში ტურიზმის განვითარების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენთან ერთად გადაცემაში სტუმრები არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გელა დემეტრაძე, იგი ასევე გახლდათ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელი და ასევე ტურისტული კომპანია გაუდიო ჯორჯიას წარმომადგენელი შოთა გიქოშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, მოგესალმებით და მადლობა რომ ზათხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. ბატონო გელა, თქვენით მინდა დავიწყო, სწორედ თქვენი გამგებლობის პერიოდში აშენდა ახალციხის ციხე, რა იყო მაშინ ამ დიდი ობიექტის მშენებლობის მთავარი მიზანი? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენ ყველა, ნუ ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა მაქვს ყედილობაში, ყველა ვიცოდით, აი როდესაც ახალციხის ციხის გალავნის ნანგრევებისკენ გავიხედებით, რომ ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი რაღაცის, ასე ვთქვათ, პატრონები ვიყავით, მაგრამ ეს არ ჩანდა, თითქმის არავისთვის ცნობილი არ იყო. მიზანი, რა თქმა უნდა, იყო პირველი ის, რომ ყოფილიყო რაც შეიძლება შთამბეჭდავი და უფრო საინტერესო და მისაზიდი ადამიანებისთვის, ანუ იგივე, რა თქმა უნდა, ტურისტებისთვის. ფიქრობ, ციხის რეაბილიტაციის შემდეგ ამ ეფექტს მივაღწიეთ, არის ძალიან შთამბეჭდავი დღეს. და ნუ ახლა დაუნახავი უნდა იყო ადამიანი, რომელიც იტყვი, რომ ახალციხეს ტურისტები არ მომატებია. რა თქმა უნდა, ტურისტები ძალიან მოემატა ახალციხეს, ანუ პარალელურ რეჟიმში ვიცით, რომ თანამედროვე ტიპის სასტუმროებიც აშენდა მაგ დროს კერძო ინვესტიციის ფარგლებში ახალციხეში და ყველაფერმა ამ შედეგი გამოიღო, რა თქმა უნდა, რომ ტურისტების სიბრალე უკვე ახალციხეში ციხეში. ანუ მთავარი მიზანი იყო ის, რომ რეგიონში მოგვეზიდა მეტი ტურისტი. ახლა ჩვენ მეზობელ, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტებში, ბორჯომისდაც ტურისტული მხარეა ყველასათვის ცნობილია, იგივე ადიგენში გვაქვს აბას თუმანი და ასმინძაში ვარძია. ახალციხე მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, არ იყო ესეთი რაღაცა ტურისტულ რუკაზე მაინც და მაინც წარმოდგენილი. ფიქრობ, მიზანს მივახციეთ, რომ ახალციხე გახდა რეგიონის ცენტრი, ასე ტურისტული თვალსაზრისით. იმიტომ აქედან ახლა თავმოყრა, აქედან გადანაწილება ტურისტების, ასე ვთქვათ, რა იგივე ტურისტული კომპანიებიც, მე მგონი, იგივე საკეთები, ანუ ღამის გასათევი, როდესაც ტურში მოდიან, ახალციხეში ხდება გაჩერება ძირითადად ღამის გათევა და ახალციხის ციხის დათვალიერება, ვარძიის, იგივე აბასთუმნის სტუმრობა ხდება. აი, ბატონო შოთა, გვიპასუხებს ამასთან დაკავშირებით. თქვენ დაახლოებით 3 წელია, რაც გაქვთ ტურისტული ორგანიზაცია. რამდენად გაზარდა ტურისტების, ანუ დამთვალიერებლების ინტერესი ახალციხის ციხის ამ ფორმით არსებობამ, მის რეაბილიტაცია? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მეუბნებს. თავის თავად ცნობილია, რომ გაიზარდა ტურისტების ინტერესი რაღაც ციხის მიმართ, იმიტომ გარდა იმისა, რომ ბევრი იყო ტურისტი, რომელსაც ჰქონდა ნანახი ძველი სახე ამ რაბათის ციხის. რუსეს ნახავენ, ახლა ხედავენ ასეთ უზარმაზარ კომპლექსს, ასეთ უზარმაზარ როიტყვიან ღირსშესანიშნაობას, ინტერესიც მეტი ჯდება. ჯდება იმიტომ, რომ ჯდება სურვილი, რომ დარჩნენ ახალციხეში, რაც თავისთავად იწვევს უკვე სასტუმროების და ეგრეთ წოდებული გესტჰაუსების დასაქმებას, ხო? და ასე შემდეგ სხვადასხვა სავაჭრო ობიექტების უკეთმუშაობას, კი. სავაჭრო კვების ობიექტების. მოკლედ, ყველაზე მეტი ტურისტი ბატონო ახალციხის ციხეს, სიყორეთ ეს 13 წელი, 118000 ტურისტი ყავდა და ზოგადად გახსნის დღიდან დღემდე 9.5 მილიონი ტურისტი ესტუმრა ციხეს დაახლოებით. რამდენად არის ეს ის რაოდენობა ტურისტების, რა მოლოდინის თქვენ გქონდათ მაშინ, როცა იწყებით ამ ობიექტის მშენებლობას და კეთებას? მოკლედ, ანუ რამდენად, როგორ ავთქვა, რამდენად კმაყოფილები ხართ შედეგით, რაც ამ დროისთვის გვაქვს სახეზე? Ну, კმაყოფილები, ასე ვთქვათ, ნამდვილად არა ვართ. შთამბეჭდავი ციფრია, გეთახმებით, კარგი ციფრია, მაგრამ მთლიანად, ასე ვთქვათ, სახელმწიფო პოლიტიკა 2012 წლის არჩევნების შემდეგ უფრო სხვა არის, იგივე ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისითაც, იგივე, ანუ აღარ გაგრძელდა ის პროექტები არსად საქართველოში, ხო, მე გული მწყდება აქ ახალციხეზე და იგივე ახალციხის ციხის სამიმართებაში, რა ისიც ქონდა, ჩვენ პროექტები აღარ გაგრძელდა, რა თქმა უნდა, იგივე არ გაგრძელდა. რა იგეგმებოდა კონკრეტულად ახალციხის ციხესთან კავშირში, ბატონო გელა? ანუ იქ მთლიანად უნდა, აქ ასათვისებელი ტერიტორიები არის ზედა გალავნითში, რომ შევდივართ მარჯვენა მხარეს, იგი მინდოდა ჩვენ
სკულპტურული კომპოზიციები გაგვეთავსებია, ხუთი სკულპტურული ანუ თანამედროვე ტიპის, თანამედროვე ხელოვნების ნიმუში. მართალია დღეს კილიკით ამბობენ, რომ ეს აბსტრაქტული კომპოზიციებია და არ მოუხდებოდა ახალციხის ციხეს, მაგრამ თამამად შემიძლია თქვა, რომ სწორედ ეს იყო გადაწყვეტილება, რომ უნდა ყოფილიყო თანამედროვე ხელოვნების ნიმუში, რომელიც იქნებოდა შეხამებული არსებულ სიტუაციასთან. თან აბსოლუტურად ყველა ეს კომპოზიცია დაკავშირებულია საქართველოსთან და მის წარსულთან, ასევე რაღაც უშნოს და ასე ვთქვათ ხელოვნების ენაზე უხასიათოს. გარდა ამისა, გარშემო უზარმაზარი ტერიტორია. მეორე ეტაპზე, მეორე ეტაპად იყო წოდებული ეს გეგმა. მეორე ეტაპზე რა შედიოდა? მეორე ეტაპში შედიოდა, ანუ იგივე ახლო-მახლო იქ, რაც ახალციხის ციხიდან მოჩანს, კერძო სახლები, აბსოლუტურად ყველას ფასადის და სახურავების რეაბილიტაცია უნდა მოხდარიყო, როგორც იმ ქუჩაზე რაბათ შევადივარ, ციხის ზირის ქუჩა. უბნის რეაბილიტაცია. ანუ ფლიანად უბნის რეაბილიტაცია, სინაგოგის, ებრაელების უბანი არის ძალიან მისაზიდი, იმიტომ რომ არ ძალიან ბევრი ტურისტია ისრაელიდან ახალციხეში. ყველა საინტერესებს საცხოვრობენ ებრაელები, იქ არის ებრაელების სასაფლაოა. იქ უკვე ინვესტორის სანახი იყო. რომ უნდა მოხდარიყო ქუჩების მოასფალტება მთლიანად, იქ სახლებსაც ჭირდება შეკეთება, არის ძალიან ძველი სახლია, ორსართულიანი იქ. კი ბატონო, აქ გარკვეული პროექტები ხორციელდება ინფრასტრუქტურული, თუმცა ინფრასტრუქტურული პროექტები ცოტა მოგენებით მინდა მივუბრუნდე. მანამდე თქვენ მინდა გკითხოთ ბატონო შოთა, ისევ ახალციხის ციხის მონაცემებიდან ამოვდივართ, უმრავლესობა ტურისტების შემოდიან ისრაელიდან, პოლონეთიდან, ასევე რუსეთიდან, თუმცა საერთო მაჩვენებლით 83% მაინც შემოსული დამთვალიერებლების ახალციხის ციხეზე არის 83%. როგორ ფიქრობთ, რატომ არის შიდა ტურიზმის მაჩვენებელი ასეთი მაღალი და რატომ არის უფრო ნაკლები არაქართველი, ანუ სხვა ქვეყნიდან შემოსული ტურისტი? რითია ეს განპირობებული? მოდით ახლა სიმართლეს, როგორ სიტყვიან, თვალი უნდა გაუსვათ ყველა. ეს გამომდინარე, ეს ყველაფერი დამოკიდებული არ არის ჩვენზე, ხო? რატო არის? ჩვენზე ვისზე? ჩვენზე უბრალოდ ან ტურიზმის სფეროში მომუშავე ადამიანებზე, ან ტურისტულ კომპანიებს გულისხმობთ, ისეთ როგორც არის თქვენი კომპანია? ისეთ როგორც ჩვენი კომპანია, თუნდაც უფრო სხვა კომპანიები, ხო, რომელიც საკმაოდ მრავალი წელია საქართველოს ტურისტულ ბაზარზეა და საკმაოდ პოპულარობით სარგებლობენ, ხო? ეს ყველაფერი კიდე დამოკიდებულია ასე სახელმწიფოს კიდევ ხელშეწყობაზე, ხო? რამდენად ეფექტურია, რამდენად ეფექტურად მართავს ამ ტურიზმის სისტემას, რამდენად ეფექტურად აჩვენებს თავის თავს, თავის ქვეყანას. რამდენად კარგად უკეთებს პიარს, რეკლამას. რეკლამას. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის რეკლამა. და რამდენადაც ძლიერია რეკლამა, იმდენი პროცენტია მაჩვენებელი ტურისტის. ეს არის ანუ როგორ არეკლამებს, ასე ვთქვათ, მაშინ დღეს იგივე სახელმწიფო ორგანოები ამ კულტურულ ძეგლებს. როგორ ფიქრობთ თქვენ? მოდით მე ნულავი ნუ გამიჩამდამიგებს და ანუ ჩამისვის ამ პოლიტიკურ რაღაც ისეთ შეხედულებას, მე არანაირ პოლიტიკური თვალსაზრისი არ მინდა, მაგრამ ვერც ვიტყვი, ეს არის შემორჩენილი რეკლამა, რომელიც გაკეთებული იყო და რომელიც მე მაგალითად ქუთაისის აეროპორტში ყოველთვის როცა ვჩერდები, მიდის ერთ და იგივე რეკლამა. ეს არის, მე მიყვარს საქართველოს ლამაზი კლიპია, ხო? სუხიშვილების სეკვის ლამაზი კომპოზიცია. ეს არის თუ არ ვშდები გადაღებული 2012 წელს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ წინა ხელისუფლების დროს მომზადებული საიმიჯო და საპიარო კლიპები ბრუნავს ჯერ ისევ ამ დრომდე, თუ სადმე ბრუნავს? ამას გულისხმობთ თქვენ? ანუ დავამატებ, მეც დამოკიდებულება შეიძლება იყოს სხვა, ახლა არ უნდა ადამიანს ხო პოლიტიკურ გაცხადებაში ჩაუთვალო. მე უფრო თამამად შემიძლია ამაზე ვილაპარაკო. არ არსებობდა ოფიციალური სტუმარი, ანუ შესაძაც რაბათის მშენებლობაც უკვე ესეთ ფაზაში იყო, რომ შეიძლებოდა რაღაცის ნახვა და მithumetes გახსნის მერე უკვე ცოტა ხანი მომიძია კიდევ ხელისუფლებაში ყოფნა. არ არსებობდა ოფიციალური თუ არაოფიციალური ესეთი მაღალი რანგის სტუმარი საქართველოს შემო ჩამოსულიყო და მისთვის არერჩია თბილისში, რომ აი აუცილებლად ნახე ახალციხის ციხე განახლებული და ისე წადი. აქ იყო ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი თავის ბიზნესმენების დელეგაცია ხავდა იმას ერთად ჩამოსული. ბრიტანეთის ლორდთა პალატიდან იყო ლორდი ჩამოსული. ძალიან ბევრი ესეთი ყველა აღარ მახსენდება, მაგრამ არა, აი არ გადიოდა კვირა, რომ ორი მსგავსი სტუმარი არ ყოლოდა. რა თქმა უნდა, ისინი რომ დაბრუნდებოდნენ თავიანთ საქმეთა. ვერც ამ ხელისუფლების პირობებში ვიტყვით, რომ ახალციხის ციხეს აკრილია, თუნდაც იგივე ძალიან წარმომადგენლობითი სტუმრები, ელჩები, პრეზიდენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აი დამიჯერეთ, დამოკიდებულება არის სულ სხვა, იმიტომ რომ ასე თუ ისე ახალციხის ციხე ასოცირდება მაინც ვანო ვერაბიშვილთან და რაღაც ესეთ პიარს ყველა ერიდება.
Ну, თუმცა ციხის პიარი, ეს არ არის ეს ფანომერაბიშვილის პიარს, ეს ბუნებრივია არის, მაგრამ მოსაზიდად გაკეთებული გარკვეული მიზანიც იყო, რომ იმიტომ კეთდებოდა ეს არავის სახში არ წაიღებდა, ხო, ახალციხის ციხეს და არავის ჯიბეში კინაში მოსული ფული არ წავიდოდა. მიზანი იყო ეს, რომ ამით ესარგებლა ახალციხეს, ამით ესარგებლა ახალციხელებს, გაჩენილიყო ბევრი ახალი სამუშაო ადგილი. Да, ну, რა თქმა უნდა, სარგებელი ყოფილიყო მთლიანად ქვეყანაში. Გარდა იმისა, რომ გვჭირდება რეკლამა იმისთვის, რომ საზღვარგარეთ მყოფი ტურისტი მოვიზიდოთ, როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი მოვიზიდოთ? თუნდაც იგივე, აი, ახალციხის ციხეზე ვსაუბრობ დღეს ჩვენ და ახალციხის ციხის ადმინისტრაციამ რა უნდა გააკეთოს ამისთვის? პირველ რიგში, ჩემი აზრი, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, უნდა დარეგულირდეს შესასვლელი ფასები. აი, ბილეთის ფასები, მაგრამ რას მე ყოველთვის მაუწევს, ეს არის საქართველოს, მთლიანად საქართველოს პრობლემა მასშტაბით. იგივე ბოტანიკურ ბაღში ბათუმში, იგივე უფლის ციხეზე გორში, იგივე რაბათის ციხეზე, ტურისტისთვის ფასია სხვა, ჩვეულებრივი მოსახლისთვის ფასია სხვა. მოდი იყოს, ჩემი აზრი ასეთია, თუ იქნება მაგალითად ერთი საერთო ფასი, ხო? დაუშვათ ეს, ნუ იქნება იმისთვის დაბალანსდეს, ხო, იმისთვის 7 ლარია და ჩვენი ქართული მოსახლეობისთვის 5 ლარი, ხო, დაბალანსდეს და იყოს რაღაც, დაუშვათ 6 ლარი იქნება თუ რა ვიცი, რამდენი ლარი იქნება, ეს უკვე მარჩება. ხო, ახალციხის ციხესთან კავშირში მე მგონი ცოტა საკამათო თემა, იმიტომ რომ მაგალითად არასამთავრობო სექტორს მოსაზრება აქვს ასეთი, რომ ადგილობრივ ბიუჯეტში ჩვენ ახალციხელები ვიხდით ფულს, ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება ახალციხის ციხე და როცა ახალციხელი შევა ციხეზე და სათვალიერებლად მან ფული არ უნდა გადაიღოს. მაგალითად არსებობს ასეთი მოსაზრებაც. მე მინდა ამის ძინააღმდეგეა. ხო, ნუ მოსაზრება არსებობს. სამაგიეროდ როგორია, რომ ახალციხელი ჩავიდეს იგივე სათაფლიის სანახავად და იქ წარწერა დაინახოს, რომ ქუთაისელებისთვის არის უფასო და სხვისთვის არის ფასიანი. ეს ცოტა ამის ძინააღმდეგეა. უნდა იყოს სამართლიანი, სამართლიანი გადანაწილება. მე ყოველთვის ერთ რაღაც მომხრემო. ამ ყველას ან არავის, ხო? უბრალოდ უნდა იყოს თანაბარი და მე არ უნდა მქონდეს, მე მქონდა ერთი პატარა თუ რავის თუ შეიძლება ამაზე საუბარი, ექსესი ასეთი, იმიტომ რომ მე ყავდა 11 ტურისტი პოლონეთიდან და შევედი ბილეთების აღებაზე. ჩემს არავის არ მოუწოდებია იქ ინფორმაცია, რომ მე ეს ვიცოდი, მაგრამ მე შეგნებულად სიმართლე რომ ვთქვა, ცოტა უხეშად რომ ვთქვა, მე არაფერი არ მეკითხა. მე ვიყიდე ბილეთები, მე უთხარი 11 ტურისტისთვის ბილეთი. მომაწოდეს 5 ლარიანი ყველა ბილეთი, რომელიც არის ჩვენს ქართულებისთვის და იქ რო შესასვლელი უკვე დაცვა, შემიქნა პრობლემა, რომ ეს უნდა იყოს ტურისტებისთვის და არა ტურისტების 7 ლარიანი ბილეთი და არა 5 ლარიანი ბილეთი. დამაბრუნა უკან, დავაბრუნა ეს ბილეთები, დავამატე თანხა და წავიღე 7 ლარიანი ბილეთი, ხო? ამ დროს იკარგება დრო, იკარგება ელემენტარული და და ტურისტებისთვის ეს იყო, ჩემი ტურისტებისთვის მაგალითად ეს იყო ისეთი მომენტი, როცა თვითონაც მხერხულობას ჩავარდა დაბნეულობა. ესე იგი, ეს ციხის შიდა სამუშაო მომენტია კიდევ. ნუ გელა, ტურიზმის თემას ცოტა ცდება, მაგრამ რახან ახალციხის ციხეზე ვსაუბრობთ, არ შემიძლია არ გკითხოთ. 2012-13 წლებში ახალციხის ციხის ბიუჯეტზე ირიცხებოდა საიჯარო თანხები. მოკლედ, რაც იყო ობიექტზე არსებული რესტორნების, მაღაზიების და ასე შემდეგ. 2013 წლიდან უკვე საიჯარო თანხა მაღაზიების, რესტორნების და კაფეების შედის მერიის ბიუჯეტზე, ხოლო კონცერტების და მიმდებარე ტერიტორიების კონცერტებისთვის სცენის გაქირავების, საკონფერენციო დარბაზის გაქირავების და სხვა მსგავსი ქირის თანხა შედის ციხის ბიუჯეტზე. როგორ ფიქრობთ, რატომ გამიჩნეს ეს ასე? და ასევე აქ დავამატებ ერთს, რომ ხომ არ იქნებოდა უკეთესი, რომ ეს თანხა ციხის ბიუჯეტზე დარჩენილიყო, იქნებ სუბსიდირება ამ ოდენობით აღარ დასჭირდებოდა მას? რა თქმა უნდა, თავიდანვე ჩვენი მიზანი იყო ის, რომ როცა ჩორს ვიხედებოდით, თვითონ ახალციხის ციხე უნდა გახვდარიყო, ასე უხეშად ვთქვი, აი ქალაქში აბსოლუტურად დამოუკიდებელი და პირიქით უნდა ეკვება, ასე ვთქვათ, ადგილობრივი ბიუჯეტი ახალციხის ციხეს. ეს თუმცა პირველი წელს იყო ყველაზე დიდი თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან, რომელიც გამოიყო მაშინ ისთვის 75000 ლარი. ეს ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო, ეს იყო ასე ვთქვათ, მთავრობის დადგენილებით გამოყოფილი თანხა, სადაც ჩვენი მოთხოვნაც ასეთი იყო, ისთვის ვთხოვდით ამ თანხას, ეს იყო ახალციხის ციხის პოპულარიზაცია, ასე ვთქვათ, იქ გახსნის დროს დიდი ღონისძიება, შთამბეჭდავი, ნუ ეს თანხა იმიტომ იყო გამოწვეული, რომ ასე დიდი თანხა იყო. შემდეგ ეტაპობრივად უნდა, ასე ვთქვათ, ნულამდე ჩამოსულიყო ეს სუბსიდირების თანხა, პირიქით აქედან ახალციხის ციხეს უნდა შეეტანა
Танха ეს გათვლილი იყო ალბათ ვიზიტორებისგან შემოსული თანხით, ასევე ვიზიტორები და ობიექტების სხვა საქმიანობიდან ჩვენ მაშინ შემოსავლების სამსახურსაც მიმართეთ, რომ ახალციხის ციხეს ასე რომ ვთქვათ ეს საიჯარო საქმიანობა და მსგავსი საქმიანობები არ ჩათვლილიყო ეკონომიკურ საქმიანობაში და იგი არ გამხდარიყო დამატებული ღირებულების გადასახადის გადახდელი, რაზეც მაშინ დადებითად მოეკიდა ამ შემოსავლების სამსახური და სპეციალური განკარგულებაც გამოსცა ამ საკითხთან დაკავშირებით. აი რა შეეხება აი ამ თანხის გაყოფას? ჩემთვის ცოტა აი გაურკვეველია. ანუ როდა ჩენილიყო ადგილზე, საერთოდ ცოტა გაურკვეველია მართლა ჩემთვის ეს მართლა ვერ გეყვით, რატომ მოხდა ასე, რომ ეს საიჯარო თანხები რიცხება მერე სანგარიშზე და იქ რაღაც თქვენი სტატიაც კი რაღაც სადღაც სასაცილო ციფრია 7-8000 ლარია მარტო ეჯერადი გაქირავებიდან მთელი წელს განმავლობაში, ხო, მე მგონი. მეტია. ეს ისტი მონაცემი არ მახსოვს სიმკულწრფელად გითხრათ. ზოგადად თანხა მაღალი არ არის. ხო, მაგრამ აი რატო ქნის ასე ნამდვილად არ ვიცი, აი ვერ გეტყვით მე. მოერიდენ იმას, რომ ეკონომიკურ საქმიანობაში არ ჩათვლო და ახალციხის ის არის, ხო გეუბნებით, აი შემოსავლების სამსახურმა მაშინ ასე ვთქვათ ერთ-ერთ ინსტრუქციაში შეიტანა ცვლილება და ზუსტად ახალციხის ციხე იყო განთავისუფლებული მსგავსი საქმიანობა არ შეეძლებოდა მას ახალციხის ეკონომიკურ საქმიანობას და იგი არ დაგებოდა დამატებული ღირებულების გადასახადის გადახდელად. დიახ, კარგი იქნება რა ჩვენთან გადაცემაში იყვნენ მერის წარმომადგენლები ან ახალციხის ციხის თანამშრომლები, მათ გადაცემაში მონაწილეობაზე სამწუხარო თუ არის გითხრეს. თქვენ მინდა გკითხოთ უბრალოდ მოსაზრება, რადგან გონია რომ ამ კითხვის ადრესატი უფრო არის ახალციხის ციხის არიან ახალციხის ციხის თანამშრომლები. ახალციხის ციხეზე საკმაოდ ბევრი ობიექტი არის გამოკეტილი. თქვენ რითი ხსნით ამას? იმით რომ დაუშვათ აწესებენ ძალიან დიდ თანხას ქირას თუ სიმართლე გიხარ ეხლა მე ნამდვილად არ ვიცი შილში დასამზარებული ქირა რამდენია თქო ობიექტის ქირაობა რა ჯდება ან როგორ ხო მაგრამ ერთი ვიცი რომ უბრალოდ კიდე ვერც ვიტყვი არ არის ვერიზიდან შესაბამის ინვესტორებს შესაბამის რა ვიცი პიროვნებას რომელსაც ჩადებენ როგორ ფიქრობთ ალბათ უკვე არ ვიცი ეს მაგათი საკითხია რატო ნამდვილად ვერ გეტყვით მაგრამ ფაქტია რომ დაკეტილი აქვს, იმიტომ რომ ვერ ახერხებენ მოიზიდონ შესაბამისი პირები, რომლებსაც შეუძლიათ, რომლებსაც აქვთ ის შესაძლებლობა გააკეთონ რაღაც კონკრეტული კაფე იქნება თუ მაღაზია იქნება თუ სხვადასხვა ობიექტები, ხო? და ეს არის პრობლემა ისე და ისე რომ შიდა სამზარეულო რომელიც აქვს მათ. თქვენი თიხსნით ამას ბატონო. ნუ მაშინ როცა თავიდან იყო გაკეთებული ეს კიდე სხვა თემა იყო, იმიტომ რომ მაშინ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ძალიან ბევრი მეწარმე იძულების წესით იყო შემოყვანილი, მაშინ ამაზეც იყო საუბარი, მაგრამ ამას თავი დავანებოთ მეთქი, უბრალოდ თქვენ დღეს როგორ ხსნით იმას, რომ ძალიან ბევრი ობიექტი არის გამოკეტილი ციხეზე. ანუ იქ თუ მუშაობს ან ხოლმე ნამხოლოდ მუშაობს სასყვების ობიექტები, ესეთი რამ არის, ყოველთვის მუშაობს სასყვება, ანუ იქ არის ერთი რესტორანია თვითონ შესასვლელშივე, ერთი რესტორანი აქვს სასტუმროს, ერთი რესტორანი გაიხსნა, სადაც ჩვენ დროს ციხის გახსნის დროს იყო ღვინის სადეგუსტაციო დარბაზი და არის ღია კაფე, რომელიც მეორე სართულზე ვერანდაზეა, ანუ ეს ყველა ობიექტი მუშაობს, რამდენადაც ვიცი დღეს მდგომარეობით, მაგრამ მაღაზიებსაც შეეხება, მხოლოდ ორი მაღაზია ფუნქციონირებს თუ არ ვცდები. დიახ. ერთი ეს ხური ბრენდებია წარმოჩენილი და მეორეც ისე ღვინის მაღაზია. ამდენი შენობა რატომ არის ტყუილად გამოკეტილი? რეალურად არავინ ანუ გეტყვით ხო? არ არის დაინტერესებული. ადგილობრივი მეწარმისათვის, ასე ვთქვათ, მისთვის ვინც მისდევს საცალო ვაჭრობას, ანუ იქ მაღაზია უნდა გაკეთდეს ან რაღაც ესეთი საგამოფენო დარბაზი, სხვა იქ ესეთი სივრცეებია, სხვა ვერაფერს ვერ გააკეთებ. და თან დღევანდელი სიტუაცია, სწორედაც უკვე ვაჭრობა ყველასთან გაჩერებულია, ყველასთან გაფუჭებულია, ნაკლებად მიმზიდველია და ნაკლებად მიუწვდომელია, თან კიდევ ახალი ობიექტი გახსნა და საიჯარო თანხა იხატოს. ანუ ფიქრობთ, რომ საიჯარო თანხა მაღალი, ამას იქ უნდა ყოფილიყო ისეთი ბრენდები წარმოადგენილი, როგორც იყო ჩვენ დროს. ეხლა მე ვერ დავიჯერებ იმას, რომ ეს ბრენდი როგორც იყო იქ Puma, დიზელი იქ სელიო იყო. იყო ზარა ფანა, იყო ტურის, რატომ უნდა რომ ახალციხის ციხეზე შეიძინოს დიზელი, პუმა, სვოჩი და ასე შემდეგ. რატომ არა იყოს ახლა იქ? როცა თავის ქვეყანაში შეუძლია ეს მაღაზია იყოს. მაშინ მესმოდა. შეიძლება ბევრად იაფათაც შეიძლება. მაშინ მესმოდა რომ აი ახალციხისთვის ძალიან ძვირია იქ, აი ანუ ის სავაჭრო ობიექტები რა სადაც ახალციხელი ყოველდღე ვაჭრობს, არავის არ დაუხურია და ისე და ისე იყო, ხო? ყოფილიყო ახალციხეში თუნდაც სვოჩის მაღაზია, იგივე დიზელი, პუმა. უცხოელის ის იყო ეს მაღაზიები, რატომ გავიდნენ მაშინ ბატონო? რატომ გავიდნენ გეტყვით ახლა? მე შორსა ვარ ცოტა იმაზრისგან, იმიტომ რომ მე ყოველდღურად
ჩართული იყავ იმაში საქმიანობაში, რომ მათ საიჯარო თანხები ეძვირან და ძალით იყვნენ მოყვანილები. Убралут исини моერიდენ იმას რომ მაშინვე ისეთი რეკლამირება ისეთი მიეცა პიერია პიარი ამ მაღაზიის მეპატრონებს და ის რომ ისინი იყვნენ ვანო მირავიშვილის ახლობლები და ვანო მირავიშვილის კარის ბიზნესმენები ისეთი ის მიეცა შეფასება და ყველა ამის გამო ყველა ეს ადამიანი ანუ მაშინ მოერიდენ რომ მე სხვა ამის გამო რომ აი ვანო მირავიშვილის ახლობლები იყვნენ და რაღაცა იმის გამო მათ ზეწოლა აქ საუბარი იყო თუმცა საიჯარო თანხებზე და ასევე ლაპარაკი იყო იმაზე რომ მაშინ ისინი გათავისუფლებულები იყვნენ როგორც მახსოვს ელექტროენერგიის და სხვა კომუნალური გადასახადების გარდა თავზე აიღო ისე რომ ინვესტიციის შეწყობის მიზნით ნუ სხვა შევიწროებებიც იყო ახლა იქ ყველაფერს ხوار დავხვდ იმას ვიზამთ ახლა იქ რესტორანს რო იქ წითელ ლენტას გაუბავ წინ მიუხედავად იმისა, რომ იჯარეს დაუწესებ და იქ წითელ ლენტს გაუბავ, რომ იქ ვიღაცა თურმე ფეხით მოსიარულეები ადმინისტრაციას აწუხებდნენ და რესტორანში კაცშვილი ვეღარ შედიოდა, როგორ უნდა გადაიხადა, აი სანამ ის არსებული, ასე რომ ვთქვათ, კომპანია არ გავიდა იმ რესტორანიდან, რამდენი წითელი ლენტი არ მოხსნეს და იყო მსგავსი რაღაცები. ეს ვაბრალებ ყველაფერს ამას ამ ხელისუფლების ასეთ უხეშ და უნიათო მიდგომად მსგავს საკითხებისათვის. კარგი პროექტები რაც გონდა გაგრძელებულიყო ყველაფერი. ძირითადად არაფერი არ გაგრძელდა. დიახ, პროექტების გაგრძელებასაც რომ შევეხოთ და გარკვეულწილად ახალციხის ციხესაც რომ გავცდეთ ტურისტული თვალსაზრისით, ბოლო სამი წლის განმავლობაში, რაც თქვენ უკვე ამ სფეროში ხართ ჩართული და რეგიონის მასშტაბით დაკავთ ტურისტები, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით რა ვითარებაა რეგიონში, რა შეგიძლიათ თქვათ, რამდენად ვითარდება ამ მიმართულებით დღეს სამცხე-ჯავახეთი? რაც შეეხება ახლა ინფრასტრუქტურას, კი ბატონო, მაგალითად საფარაში მისასვლელი გზა გაკეთდა. რაღაც მონაკვეთია დარჩენილი და იმედია რომ დაასრულებენ და ძალიან კარგია მიმოსალმები ისეთ როს აკეთებენ გზებს ახლა არ ვიცი ჯორის დონეზე ვიცი რომ გოდერძის უღელტეხილზე უკვე მიმდინარეობს რეაბილიტაცია მომავალ წელს დაიწყება გოდერძის უღელტეხილზე ხო მე უბრალოდ ეგეთი ინფორმაცია მაგრამ შეიძლება რომ ხვალ უბრალოდ წავიდე და ხვალ ალბათ ჩემი თვალი დავინახა უფრო კეთზე კარგია რომ გზებს აკეთებენ სხვადასხვა რაღაც ინფრასტრუქტურას მაგრამ პრობლემატური მაინც რაღაც რაღაცები რჩება, რჩება ის რომ მაგალითად მე რომ მიმყავს ვარძიაში ტურისტი, ყოველთვის ჩერდები ხერთვისის ციხესთან, ხერთვისის ციხეზე. როცა მიმყავს, როცა ავდივარ, შეგინ ჩერდებათ, ხო? არ უნდა იყოს უკაცრავად ამ გამოცდის, გამოთქმისთვის ძროხების ადგილსამყოფელი ხერთვისის ციხე, რომელიც არის ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ეს არის უდიდესი ღირსშესანიშნაობა ქვეყნის, ქვეყნის სიმბოლო, მოდი ასე დავარქვათ, არ უნდა იყოს ძროხებით და სხვადასხვა ცხოველებით გარშემოტყმული და ტურისტს არ უნდა ეზარებოდეს მანდმისვლა, არამედ უნდა უხაროდეს, უნდა მოსწონდეს, იმიტომ რომ როგორც რაბათის ციხე, ხო, ეს არის ზუსტად ის მაგალითი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს დანარჩენი ციხე. მაგრამ მაინც შეიძლება ზოგიერთები დებენ სოციალურ ქსელებში ფოტოებს, სადაც იქ რაბათის ციხის ფონზე საქონელი რო ბალახობდა და რაღაც ვიდეოს და მათ ასეთი რაბათის ციხე უფრო მოწონდათ ვიდრე დღევანდელი. თქვენ რა შეგიძლიათ თქვა ბატონგელა რეგიონში ზოგადად ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით, ცოტა ახალციხის ფარგლებსაც რომ გავსვეთ და უფრო კონკრეტულად ახალციხის ციხეს? კი, ანუ გეგმები მაშინ ბევრი იყო, ასე რომ თქვა ჯავახეთშიც ბევრი რაღაც უნდა გაკეთებულიყო იქ საღამოს ტბასთან. იგივე მდიდარია ჩვენი ქვეყანა და ამით უმეტეს ჩვენი მხარეც ციხეებით. ეხლა ესეთ 10 ჰექტარ ტერიტორიაზე როგორც ახალციხის ციხე იყო, მას გავსი დიდი პომპეზური ციხეები არა გვაქვს, მაგრამ იგივე ავიღოთ ეს ხერთვისის ციხე, თმოგვის ციხე, ახალქალაქშია სოფელი დამავიწყდა, იქ ძალიან კარგი ციხის ნანგრევებია. ბორჯომშია ფაფაში იგივეც, ეს ყველაფერი რო გაკეთებულიყო შეიძლება ისე არა როგორც ახალციხის ციხე იქ რესტორნებით ასე ვთქვათ გადაჭედილი და რაღაც, მაგრამ უფრო მიმზიდველი თავის განათებით, შიგნით მოწესრიგებული, ცოტა შელამაზებული, უფრო ანუ მუდმივი განახლება უნდა იგრძნოს ტურისტმა, სადაც არ უნდა მიდიოდეს, რომ აი უნდა შეხედოს, რომ აი რაღაცა კეთდება და კიდევ ინტერესი გაუჩნდეს, რომ მოდი მე მეორე წელსაც ჩამოვიდე და ვნახო. მუდმივი განახლება უნდა იგრძნოს. არ ხდება ახლა განახლება? აი რა ხდება, აი ახალციხის ციხეში რა ხდება, რა დაინახეთ თქვენ მუდმივი განახლება? პირიქით 2012 წელს ვინც იყო ჩამოსული და გაიარა და იქ მაღაზიებიც იყო, იქ აფთიაქი იყო, ბილაინის ოფისი იყო, რაღაცა იყო, ასე იყო. ეხლა რომ ჩამოვიდა დაკეტილია ყველაფერი.
Diaktumza zogadat regionis masshtabit samkharo administratsiidan aravin movida studiashi sasaubrot, magram at mogvazodes proyektebis chamonatvali daakhlobit aris 50-amde proyekti regionis masshtabit, romelits turizmtan aris kavshirshi, magalitat es aris 9 aseti proyektia adigenis mimartulebit, gozerdis ugaltekhilze gza, zekaris ugaltekhilze gza, enteli pkhero krostikhestan misasruleli gza, sakhlebis reabilitatsia abastumashi, kurort abastumashi aseve gazifitsireba, akhaltsikhishi aris Projekti, ki vesaparis monastaram de misasuleliksa, atzuris tsikhisadat adris reabilitatsia, borjomshi 18 proyekti da tsalien shortsaguqos, amis chamonatvali, sakmoz tambechdavia, es chamonatvali talbat davitakhmebit, batnogela da es qualaperi bunebrivia utsqobs khals koqanashi turizmis ganvitarebas. Ki batono. Ram temasan dakavshirebits mogakhsenebt, ekh zalyan kargia gzebi ro ketseba, tsudi ar ari khla amaze mira sitqos, magra 2012 წელს წინასაარჩევნო პერიოდი გვახსოვს. პრეზიდენტმა სააკაშვილმა მაშინ დაანონსა აბასთუმნის რეაბილიტაცია, ანუ ვიწყებო. მაშინ დაანონსა იგივე ზეკარის უღელტეხილის და გოდერძის უღელტეხილის, ასე ვთქვა, სრული რეაბილიტაცია, მაგრამ 2012 წლის შემდეგ გავიდა 4 წელი და არაფერი არ გაკეთებულა არც აბასთუმაში. Арц секарис уღელტეხილზე და არც გოდერძის უღელტეხილზე. ეხა ბესტუმაში იყო დაგეგმილი რაღაცა მოეწეცება. ხო, ნუ 13 მილიონი. 13 მილიონი უნდა ჩაიდოს 2016 წელს აბასთუმაში იყო ასეთი განცხადება. არ 13 მილიონი თუ უკვე არის ივლისის თვე. აი რა უნდა გაკეთეს, რა უნდა მოისროს 13 მილიონი სადაც არ ზამთარებოა. ანუ ესეც მორგი, ასე ვთქვათ. შეხოთაშორის აბასთუმანთან დაკავშირებით, როგორც წერენ სამხარეო ადმინისტრაციიდან შენობის რეაბილიტაციებთან ერთად, ანუ შენობის რეაბილიტაცია ჩაუტარდა ობსერვატორიაში და სამყაროლო ტელესკოპი განთავსდება იქო, ასევე მოწესრიგდა ობსერვატორიამდე მისასვლელი გზა, ანუ გარკვეული რაღაცა პროექტები განხორციელდა აბასთუმანში. ობსერვატორიამდე მისასვლელი გზას ხლა რა რეაბილიტაცია ჭირდებოდა მშვენიერი ასფალტი იყო შეიძლება სადღაც ახლა გზის მოვლა და ორმულების შევსება ყოველთვის არის საჭირო იქ ახლა ეგ ახალ პროექტად არ ჩავთვალოთ ძინახერის უფლების დამსახურება ობსერვატორიამდე მისასვლელი გზა. კი ბატონო, ჩვენი ცოტა ბოლოს გემიზე რა თქმა უნდა, ჩვენთვის ახლა როგორც ამ რეგიონის და ხალხის მასხოვრებისთვის სამწუხარო იყო რომ ცოტა გვიან მიექცა სამცხე-ჯავახეთს ყურადღება, რაც მართალი, მაგრამ ეს გამომდინარე იქიდან რომ ბიუჯეტს მაშინ სხვა პრობლემები ჰქონდა და სხვა გლობალური პრობლემები იყო გადასაწყვეტი. ყველაზე მეტი ყურადღება ექცეოდა ხელისუფლებიდან ბორჯომს. მაგრამ როდესაც უკვე გადმოერთვენ ასე ვთქვა ხალხისგან უფრო ისე მასშტაბურად ადგენისგან და ასმედისგან სამწუხაროდ ვეღარ განავცეს ის პროექტები და ვეღარ გააგზავნეს რაც იყო დაგეგმილი. ხო, თუმცა გარკვეული პროექტები ნახორციელდება უკვე ამ კი, მაგრამ აი მე ვფიქრობ რომ ზეკარის და გოდერძის უღელტეხილი უკვე რო მთლიანად რეაბილიტირებული ყოფილიყო 2016 წლისთვის ძალიან კარგი იქნებოდა ახალციკლისთვის, ადიგენისთვის. ეს კიდევ დამატებითი შემოსავლის წყარო იქნება, იმიტომ რომ მთელი სომხეთის ასე ვთქვათ წამოსული ტურისტები, რომლებიც ზღვისპირეთში ისვენებენ ჩვენთან, სულ ყველა მაგზით ვიდა და არავინ აღარ წავიდოდა უკვე ხაშურიდან იქითკენ დასავლეთის მიმართულებით. ბოლო შეკითხვები მინდა დაგისვათ, გარკვეულწილად რომ შევაჯამოთ, რა რეკომენდაციები გაქვთ თქვენ ტურიზმის უკვე განვითარებისთვის რეგიონში, რა შეგიძლიათ შევთავაზოთ მთავრობას? არ ვიცი თუ ამას ნიშნავს ახლა ეს ჩემი ნათქვამი, მაგრამ მე ვფიქრობ ჩემი რეკომენდაცია იქნება ესეთი რეკლამა და კიდევ ერთხელ კარგი რეკლამა. ეფექტურ რეკლამაზე დიდი რეკლამა არაფერი არ არის მეტყვი. იმიტომ რომ ტურიზმი ისეთი სფეროა, ტურიზმის ვერ მიიტან, ვერავის თან და ვერავის ვერ მისცემ ხელში და ვერ ეტყვი რომ აი ნახე, გადაშალე, ან რომ ხელით ვერ შეეხება. ამას უნდა დაინახოს, როგორც იტყვიან, შეხედოს და ზუსტად აქედან გამომდინარე უნდა გაუჩინოს ინტერესი, იმიტომ რომ საკმარისია, კი ბატონო, იყო კარგი რეკლამა იყო, მაგრამ ასე თუ ისე, ხა მე არ ვიცი ზოგს მოსწონს თუ არ მოსწონს, თუ ეგ უკვე სხვების საქმეა. ის მთავრობა რა, მთავრობა რას გააკეთა ეს რეკლამები? კარგია, ძალიან კარგია, მაგრამ ეხა ამ მთავრობას უნდა გააკეთოს. უკეთესი თუ არა, მინიმუმ იმნაირი. ბედნიერად თქვენი რეკომენდაციაც რომ მოვისმინოთ, რა არის ის ძირითადი გასაკეთებელი ქვეყანაში, უფრო სწორად მოდი ასე ვთქვათ, რეგიონში, რომ ტურიზმი უკვე განვითარდეს? ტურიზმი, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, საქართველოს ეხლა იდგავს ფეხს ტურიზმის სფეროში და ისეთ ქვეყნებთან ჭიდაობა, როგორც არის იტალია, საფრანგეთი, ეგვიპტე, ძალიან ძნელია, მაგრამ რა თქმა უნდა, რეკლამა აუცილებელია პირველ რიგში, საჭიროა. და რაც შეიძლება ხა შიგნით მეტი ხელშეწყობა და მეტი მხარდაჭერა იმ კერძო ინვესტიციებს, რომელიც ტურისტთან არის დაკავშირებული. ძალიან ბევრი, მაგრამ იგივე აი, როდესაც დავაინტერესებთ ჩვენ
ინვესტორები და პროექტები გადავეცით საჩუქრად და იგივე რომ დროებით განთავისუფლებული ყავდა კომუნალური გადასახადებისგან და იხდიდა მე მივხვდით იმისა რომ გენაღამ არ დამიჭირეს მაგის გულს რა დღესაც საქმე აღზრული და არ დახურულა ეს საქმე პროკურატურაში და მე მაინც ვთვლი რომ მაშინ ადგილობრივი თვითმმართველობა მოიქცა სწორად და შედეგი არის ის რაც არის აგერ დღეს ახალციხის ციხე რითაც თავში წონებს ყველა ახალციხელი და ჩვენ თვითმმართველობაც და მაგიტომაც გაკეთდა რომ ყველა თავიდან მოიწვა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ვსაუბრობდით რეგიონში ტურიზმის განვითარებისა და ზოგადად ახალციხის ციხის შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გელა დემეტრაძე და ასევე ტურისტული კომპანიის გაუდიომ ჯორჯიას წარმომადგენელი შოთა გიქოშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ჩვენ შეგიწყვეტს პასუხი გაიცით. კარგი იქნებოდა სტუდიაში მყოლოდ ასევე მერიისა და ახალციხის ციხის წარმომადგენლები, თუმცა სამწუხაროდ მათ გადაცემაში მონაწილეობაზე უარი გითხრეს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით გმადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.